მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. ახალი წლის დადგომამდე სულ 3 დღე დარჩა, რითი იყო გამორჩეული ეს წელი ახალციხის მუნიციპალიტეტისთვის, რა გაკეთდა და რისი გაკეთება ვერ მოესწრო. დღეს ჩვენ 2018 წელს ახალციხის მერის მოადგილესთან გურამ მელიქიძესთან ერთად შევაჯამებთ. მოგესალმებით ბატონო გურამ, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. რა შეგიძლიათ გამოყოთ, რითი იყო ეს წელი მუნიციპალიტეტისთვის გამორჩეული? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. პირველ რიგში მე მინდა ჩვენს ქალაქს, ჩვენს მოსახლეობას მიულოცო დამდეგი 2019 წელი უსურვო ვისარგებლება ამ შემთხვევით და უსურვო წარმატებები, როგორც პირად ცხოვრებაში, ისე მთლიან საქმიანობაში მათი, და ეს 2019 წელი ყოფილიყო ბედნიერების წელი, სიხარულის მომტანი წელი, სიმშვიდე ყოფილიყო მათ ოჯახებში და მთლიან მთელი საქართველოს მიულოცავ, რა თქმა უნდა, დამდეგ 2019 წელს. შეხება 2018 წელს იყო საკმაოდ, შეიძლება ითქვას, წარმატებული წელი იყო. მე ჩემი აზრით და პირად მიუჩნევ, რომ შეგიძლიათ გამოყოთ ამ თვალსაზრისით. ძალიან ბევრი საქმე, ბევრი ისეთი კარგი საქმე გაკეთდა 2018 წელს, როგორც მთლიან მუნიციპალიტეტისათვის, ისეთ ქალაქისათვის. განსაკუთრებით შეიძლება ყველაზე მთავარი, რაც შეიძლება იყოს, რაც მუნიციპალიტეტისა და მთელი მოსახლეობისათვის წლების განმავლობაში იყო პრობლემური საკითხი, ეს იყო ყოფილი სასაზღვრო ნაწილში არსებული ტერიტორიების მუნიციპალიტეტის საკუთრებაში გადმოცემა, რომელსაც საკმაოდ დიდი ხანია. რადგან ამ საკითხს შეეხეთ, რას ნაწილს ითხოვდით და რა ნაწილი გადმოგეცათ? რა ნაწილს ითხოვდით, თითქმის იგივე ნაწილი, რა ნაწილს ითხოვდით? რა ფართობზეა დაახლოებით საუბარი, ბატონო გურამ? ზუსტად არ მახსოვს რა ფართობია ისა, ну საკმაოდ მნიშვნელოვანი ის, რაც გვინდა რომ ჩვენ იქ გავაკეთოთ. ეს არის ამ ფარზე, ეს არის სპორტული გასართობი ქალაქისთვის, სასიკეთო მოსახლეობისათვის, სასიკეთო დასვენების ცენტრისავით რომ მოეწყოს აქა, და კიდევ უამრავი სხვა საკითხები, რომლებსაც უკვე სამომავლოდ ახალი დაფინანსების პირობებში იქნება გაკეთებული. აი ამ საქმიანობასთან დაკავშირებით მე განსაკუთრებით მინდა ხაზი გაუსვა, იმიტომ რომ ეს წლებია ეს ამ საქმეში მიდიოდა თითქმის სხვა. რაც უკვე აქტიურად ითხო, წერილ მიმოწერა, არსებობს დიახში ნაგასაკვირთა სამინისტროსთან და თავდაცვის უწყებებთან. ჩვენს სამხარეო, ჩვენი მხარის გუბერნატორს ბატონო ეს უთხრა დიდი მადლობა ჩვენი მთელი მუნიციპალიტეტის სახელით, რომ სწორედ მისმა აქტიურმა ჩარევამ აი ეს წერტილი დაუსვა, აი ამ კარგ საქმეს, რომელსაც ჩვენი მოსახლეობისათვის და ჩვენთვის უკვე ახალი ასპარეზია ფაქტიურად. 2019 წელს ერთბაშად შეიძლება ეს საკმაოდ სოლიდური უნივერსიტეტი ითხოვდა ამ აქ კიდევ ადგილს წლების განმავლობაში. ეს თქვენს კარგად გეცოდინებათ, იმიტომ რომ უნივერსიტეტის ყოფილი თანამშრომელი ხართ, ბატონო გურამ. ამ შემთხვევაში როგორ იქნება? ახალციხის მერია შეიძლება გადასცეს ფართობი, თუ აქ უკვე უნივერსიტეტისთვის რაიმე ფართობის გადაცემაზე საუბარი აღარ არის, თუ რაშია საქმე, რა შეგიძლიათ გვითხრათ? ახლა უკვე საბოლოო იმას რომ დავაფრთხილოთ, აქ იყო გარკვეული შეთანხმება, რომ იმ ტერიტორიაზე მიმართ ტებაში თუ მერია ამ უნივერსიტეტის სალკე იმ ნაწილში, რომელ ნაწილთან მიმართებაში ხა ზუსტად ვერ გეტყვი და არა ვარ ამ უნივერსიტეტად, მაგრამ ამ შემთხვევაში თუ მოხდება უკვე მერიიდან იქნება ეს საკითხი, რომ პირდაპირ უნივერსიტეტსაც უნდა და იქ თუმც გაფართოებისთვის მას უნდა და რამდენადაც მახსოვს თუ ქალაქისათვის და ტერიტორია ძირითადად ამაზე იყო. ანუ შესაძლოა განიხილოს ეს საკითხი ამ ფარტში, თუ უჯდება რა ფარტზეც ვიყავით ჩვენ, ეს შეიძლება ის საკითხის მოხდეს განხილვა, მაგრამ ეს იქნება ალბათ უკვე მიზნობრიობა, იქნება აუცილებლად, თუ იქნება ეს მხოლოდ სტუდენტთა საერთო საცხოვრებელსათვის განკუთვნილი ამ შემთხვევაში. დიახ, ის რაც სამხედრო დასახლებებს ეხება, ეს არის ერთ-ერთი ნაწილი, უკვე წინ გადადგმული ნაბიჯი, თუმცა ჩვენ გვახსოვს, რომ წინა საარჩევნოდ მერი ბატონმა ზაზა მელიქიძე
ეკლესიამ ახალციხის მერმა და სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორმა გასცეს დაპირება სამხედრო დასახლებებში, რომ ბინების პრივატიზება დაიწყებოდა დეკემბრის ბოლომდე, თუმცა ეს დაპირება, როგორც ჩვენ მაშინ მოვიკითხეთ, იყო გაცემული ზეპირი შეთანხმების საფუძველზე და იმ დროისთვის საჯარო უწყებებში არ მოიპოვებოდა ოფიციალური დოკუმენტი იმის შესახებ, რომ ბინების საკითხი თუნდაც დეკემბრიდან მოგვარდებოდა. რატომ მოხდა ეს, არ ვიცი, ნაჩქარევად დაპირების გაცემა, თუ ფიქრობთ, რომ არ იყო ნაჩქარევი და მაშინ რატომ გასცა მაშინ ეს დაპირება მერმა და გუბერნატორმა? არავითარი ნაჩქარევი დაპირება არ არის, ეს პროცესი მიდის, გადმოცემის პროცესი, ეს არ იყო ნაჩქარევი, ზუსტად რაც სამხარო გუბერნატორმა ეს აუთქვა მოსახლეობას ამ კუთხით, ისე წაღა დეკემბერი დასრულდა და ეს პროცესი არც კი დაწყებულა, ბატონო გურამ. დაწყებული მიმდინარეობს მუშაობა ამ ექსაკეთხე უკვე, როგორც თქვა, ესე იქნება, როგორც შეგვიდა ამ საკითხთან დაკავშირებით, ასე იქნება ეს საკითხი. ამიტომ ეს არ არის დაპირება, ეს მოსახლეობის ეს საკითხი. როდის შეიძლება რომ დაიწყოს უკვე უშუალოდ ამ საკითხთან მიმართებაში? გეუბნებით, რომ ეს აუცილებლად უკვე იქნება, მე შეიძლება თვითონ უკვე ამ საკითხთან მიმართებაში არ მაქვს პირდაპირ შემხებლობა და არ არის ჩემი საკურატორო ესა, მაგრამ მე ვიცი, რომ აი ეს არ ყოფილა არც ნაჩქარევი, არაფერი, უბრალოდ ამას თავისი ეს აქვს პროცედურები აქვს და ეს საკმეტი არაფერი თულეს. ისევე როგორც შეგვიდა, ისე იქნება აუცილებლად მოსახლეობისთვის დადებითად გადაწყვეტილი. კი, ბატონო, ერთი საკითხი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ წლების განმავლობაში ვერ გადაიჭრა, ეს არის გამოუყენებელი თავშესაფარი უსახლკაროებისთვის, რომლის შენახვაც, უფუნქციო შენობის შენახვა ახალციხის მერიას წლების განმავლობაში 9600 ლარი უჯდება. რა გეგმა გაქვთ მომავალი წლისთვის, ან საერთოდ რას გეგმავთ ამ შენობასთან დაკავშირებით? ამ შენობასთან დაკავშირებით ახლა მიმდინარეობს, მე ადრეც ჰქონდა ამ საკითხთან დაკავშირებით მუშაობა, რომ თავისი ნიშნულის, თავისი დანიშნულების მიხედვით მას მიდის ახლა შესწავლა მთლიანობაში, როგორ არის, რა ტიპის თავშესაფრები არსებობს საქართველოში, როგორ არის აი ამ თავშესაფრების სტრატეგია, როგორ არის დაფინანსების წყაროები იქიდან გამომდინარე, რომ ამ კუთხით წავიყვანოთ ჩვენ ამ საკითხებს, ვემზადებით. თუმცა ის ხომ ფაქტია, ბატონო გურამ, რომ უსახლკარო ადამიანი არც ამ წლების განმავლობაში რეგიონში არ გამოჩენილა, ანუ სწორედ ის მიზნობრიობა, რაც აქვს ამ შენობას, რეალურად არ დამდგარა მისი საჭიროება. რეგიონზე არ არის საუბარი, ამ შემთხვევაში ახალციხის მუნიციპალიტეტში. რომელიც იმას რასაც ჩვენ რა იყო და რაზეა, ამაზე მე არც უფრო მოსილი ვარ და არ ვიცი მე ამ საკითხს. რატომ არ შეიძლება საერთოდ ეს კითხვაც მუდმივად დგას ხომ, ბატონო გურამ? ამასთან დაკავშირებით მე, იმიტომ რომ ეს გასაგებია ჩვენს პერიოდში არ აშენებულა, მანამდე აშენდა. მაგრამ მას სწორედ დანიშნულა მეცად, იმიტომ რომ შვენიერი შენობა არის, ამ შენობას აქვს ძალიან ბევრი დადებითი მხარეები და რომელთან მიხედვითაც შესაძლებელია რომ საომაროდ იქნეს გამოყენებული, უბრალოდ აი ამ კუთხით მიდის მუშაობა, პროგრამების დამუშავება, რომ ესევე მიიღოს და ისარგებლოს სამშენებლო. ის შეიძლება გამოიყენოთ, ბატონო გურამ? არის ისევ ამ სოციალური პროგრამის ფარგლებში შესაძლებელი ამის გამოყენება, მაგრამ ხა წინასწარ ვერ გეტყვით, ხა ვერ რაზეც მიზნობრიობა ის მიხედვით შეიძლება გაიწეროს. მუშაობას გვაქვს, მიმდინარეობს ამ საკითხით მუშაობა, შესწავლის პროცესია და იმის მიხედვით მე უკვე როდესაც უკვე წვეტილება იქნება მიღებული, მე გაცნობებთ მიზნობრიობასაც. მაგრამ ეს აღარ დარჩება დიდი ხნის განმავლობაში, უბრალოდ ამასთვის არის ეს აქტიურად მიმდინარეობს ამ ანუ 2019 წლიდან უკვე საკითხისა რომ იმის მიხედვით უკვე ფუნქციას, ესე ვთქვათ, მოუძებნით ამ შენობას. კიდევ ერთი ყველაზე ხმაურიანი პროექტი რაც იყო, ეს იყო ურავლში წყლის საკითხი, ურავლის წყლის საკითხი, უბრალოდ ხუთი სოფლის გასარწყავიანების პროექტი, რომელიც მიმდინარე წელს ვერ განხორციელდა, თუმცა ახალციხის მერმა, როდესაც იგი ჩვენთან აჯამებდა 2018 წელს, თქვა, რომ 2019 წელში ეს პროექტი განხორციელდება და ერთ-ერთი საგულისხმო რაც მან განაცხადა არის ის, რომ დამატებით ჩატარდა კვლევები ამ პროექტთან დაკავშირებით. თუ შეგიძლიათ გითხრათ, რას ითვალისწინებს ეს კვლევები, რა მიმართულებით ჩატარდა დამატებითი კვლევები და ასევე ამ საკითხთან კავშირში იქნება მეორე შეკითხვა ჩემი, რატომ გაჩნდა დამატებითი კვლევების ჩატარების საჭიროება, თუმცა ჯერ გითხარით, რას ეხება ეს კვლევები, ბატონო გურამ?
Убравот ак ико мерам дена да свар сакмес куши да батум мерам гуне аму цуравот ки пасухате ки дар мосахле бас карко ули чуи ком да тром ис дебети рам та це ко гансаз грули аям са гасарт скавиане ба ромат шедле вода супрецу сазара да дамазиане бели копили ко матагаре копу да теса таманте бити каке таке деверт хел сто ра арис рогур дебете би икне ба рогури წარმოდება იქნება სარწყავად 30 წლის წინადელ კვლევას აღუთანობოდა ეს პროექტი პატანოგრამდებთან დაკავშირებით მიმართებაში და ახალი კვლევებთან მიმართებაში აი რაც ახლა მე თვითონეს არა მაქვს მე აქედა რომ გითხა ზუსტად ის განგარიშებები რა განგარიშებები აქვს მაგრამ ის რომ ეს მოსახლეობას რო არ დაზარალოს ფაქტია უკვე ამ კუთხით იქნება მოსახლეობა ერთია მოსახლეობა მაგრამ თქვენ განმახორციელებლები ამ პროექტის როგორ იყრდნობოდით 30 წლის წინანდელ კვლევას ბატონო გურამიკ ეს იყო გარემოსდაცვის სამინისტროს კვლევა თუმცა უკვე ფაქტობრივად საბჭოთა კავშირის პერიოდს ემთხვეოდა როგორ იყრდნობოდით ამ კვლევას როცა ამ ხელა პროექტს ახორციელებდით ყველა ის პროექტი ის რაც კვლევები არის კვლევა იმიტომ დევს რომ გარკვეულ მონაწილეს შემდეგ როდესაც უკვე ინვესტიცია ჩდება და საშუალება სწორედ ამ არსებული კვლევის საფუძველზე მომწეს განხორციელება რა რატომაც საბჭოთა კავშირში არ იყო რომ თქვა გეოლოგიის ინსტიტუტები არ მუშაობდა კვლევით ინსტიტუტები არ იყო და ისინი არ აკეთებდნენ იმის შემდეგ რომ ბევრი რამ შეიცვალა იმიტომ ეს ბუნებაც იცვლება ბატონო გურამ რომ ეხლა ბევრად უკეთეს თქვა იგივე გეოლოგიას ამემართება საკმაოდ დიდი სკოლა ქონდა საქართველოს არ ვიცი ხა დანარჩენთან მიმართებაში და საკმაოდ წარმატებული ჰქონდა ამ ხრივ. როგორი გეოლოგები მუშაობდნენ მაშინ ერთი საკითხია, მაგრამ წყალთან, ბუნებასთან გვაქვს საქმე. შესაძლოა გაიზარდა კიდეც, არ ვიცი თუმცა. ხო, აქნა გამომდინარე, ყოველ შემთხვევაში არ შემცირებული. ხო, თუმცა ალბათ ვიდრე ახალი კვლევები არ იქნება მანამდე გაგვიჭირდება რომ ხო, რა თქმა უნდა, ისინი დასკვნადები დასკვნას ვერ გაცემნა, ხო, პირიქით. არის წყალუბეს მდინარე არის იმ საშუალებას იძლევა რომ აღნიშნული უკვე არის ახალი კვლევების შედეგები თქვენთან მოსული ბატონო გურამ თუ უბრალოდ დაკვეთილია ეს და მიმდინარეობს კვლევა არა ეხ არა მაქვს აქ ეს კვლევები რო გაჩვენებს მაგრამ ეს კვლევები არის მე რაც ვიცი უკვე იმედია მოგვაწვდით ამ კვლევებს და რომელს მიხედვითაც არის უკვე რომ არავით არის საშიროება მოსახლეობას აქ ამ მინდა პირობა ვთქვით რომ ამ კვლევებს მოგვაწვდით და ასეთი გაჩვენებს ამ დოკუმენტებს არის აქ უბრალოდ მოსახლეობასთან მიმართებაში ქნა მუშაობა რომ იმ შემთხვევაში კიდე ეს ამ არხის გაკეთება რომელსაც ვთქვათ არის ინვესტორი რომელსაც იღებს ამ თანხას და რომელსაც მიაჩნია და შეხვდა ის მოსახლეობას იცით რომ თქვენ რომ თვითონ ინვესტორმა იმუშავა ის მას ქონდა შეხვედრები სხვადასხვა და ინვესტორი ამბობს რომ მერიას და თვითონ მართლობას ქონდა ვალდებულება ეწარმოებინა მოლაპარაკებები ადგილობრივებთან და ინფორმაცია მეწოდებინა პროექტის მომზადება ამ შემთხვევაში ნუ თვითონ შეხვდა იმ ზონ დაინახა საჭიროება ამ მოსახლეობისა როგორც ჩვენ დავინახეთ ისე მან დაინახა საჭიროება რომ სისტემის კი ბატონო რა თქმა უნდა ამ საჭიროებაში ეჭვი არავის შეაქვს ხო აი ეს არის თავარი რომ თუ ამას გულისხმობთ ამის საჭიროებაში ეჭვი არავის შეაქვს ნამდვილად პროექტის ეს არის რომ იმ საჭიროებიდან აუცილებელი საჭიროებიდან გამომდინარე განსახორციელებელი პროექტი და თვით რომ 2018-ში აი ამ კუთხით როგორც ბატონებმა ბძანა განხორციელდება ისე რომ არ დაზარალდეს არც ერთი მხარე. დიახ, სულ ორ შეკითხვას დაგისვამთ ამ პროექტთან დაკავშირებით. ეს იყო ესე ვთქვათ ამბავი რომელთან დაკავშირებითაც სამხრეთის კარიბჭე მახალციხის მერიისგან პასუხი ვერ მიიღო. მინდა პირობა დადოთ ჩემ სტუდიაში რომ აი ამ ინფორმაციას წერილობით გამოთხოვის შემთხვევაში მოგვაწვით გულისხმობ დამატებით კვლევებს, რადგან მანამდე რაც გულისხმობდა პროექტი ჩვენ დეტალები ვერ მე ვიღეთ გარდა იმისა, რაც ზეპირსიტყვიერად მერმა არ გითხრა, უბრალოდ ამ შემთხვევაში ამბავი იყო ის, რომ სიტყვაზე უნდა ვენდოთ ხოლმე ხანდახან რაღაცებს, როცა დოკუმენტებზე ხელი არ მიგვიწყება. სტატებს რა, რაც არის ინფორმაცია და რაც არის საჯარო და რაც არის, რა თქმა უნდა, ჩვენ არავის დასამალი და დასაფარი არავის თან არაფერი არ აქვს. მადლობა. კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც ჩვენ განსაკუთრებით აქტიურად ვმუშაობდით დაახლოებით 2 კვირის წინ, ეს არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის ესე ვთქვათ შესაბამისი ინფრასტრუქტურის მოწყობა. ძალიან გვინდოდა მაშინ რომ მერის წარმომადგენელი ბატონი რუბენი ყოფილიყო ჩვენთან სტუდიაში, რადგან ის განსაკუთრებით არის ჩახედული ამ საკითხებში. დავიცით რომ შეიქმნა სპეციალური კომისია საბჭო, რომელიც მუშაობს ამ მიმართულებით, ჩართულები ყავთ არასამთავრობო ორგანიზაციებიც. თუმცა იმის გამო რომ სტუდიაში მაშინ როცა ეს გადაცემა გავაკეთეთ არ ყავდა მერის წარმომადგენელი, ბევრი შეკითხვა დარჩა პასუხგაუცემელი. რა შეგიძლიათ გითხრათ ბატონო გურამ, რას გეგმა
მოიმავს მერია ქალაქში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, რომ გაუმჯობესდეს ინფრასტრუქტურა? სწორედ აღნიშნეთ, რომ ბატონი რუბენი არის ამ შემთხვევაში, რომელსაც აი ამ კუთხით თვითონ არის ეს თავმჯდომარე, ეს მოდგილი გახლავთ ბატონი მერის და აქედან გამომდინარე ამ საკითხებთან მიმართებაში. ზუსტ რა მიმდინარეობები, რა კეთდება, როგორ კეთდება, მას აქვს ეს ინფორმაცია. უბრალოდ კითხვით დამატებით, რომ ამ შემთხვევაში ყველა ახალი პროექტი, რომელიც განხორციელდება, ეს იქნება ტროტუარების რეაბილიტაცია უკვე ქალაქში, აუცილებლად ამ ტროტუარების რეაბილიტაციასთან ერთად იქნება გათვალისწინებული სწორედ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის ადაპტირებული პროცესი ჩაიდება ესა. ყველა იმ ახალ შენობასთან მიმართებაში, რომელიც მოხდება რეაბილიტირება ან ახალი აშენდება, აუცილებლად იქნება პირებისათვის გათვალისწინებული. ასე უკვე მოეწყო თქვენს პერიოდში ვალეს საბავშვო ბაღი, მინდა შეგახსენოთ, რაც თავისთავად ძალიან კარგი და მისცალმებელი. და მშვენივრად არის გაკეთებული, იქაც არის იმისთვის შეუძლია შიშონ პირებისათვის, რომ მათ პრობლემები არ შეექმნათ. ასევე ჩვენ ბევრ ორგანიზაციასთანაც კიდევ გვიწევს მოლაპარაკები, რომელსაც მიხედვითაც მოგვიწევს ერთობლივად შიშონ პირებისათვის განსაკუთრებული ხელის შეწყობა, იმიტომ რომ მათ მივცეთ საშუალება, რომ უკეთეს პირობებში და უკეთეს გარემოში იყვნენ. თქვენ თუ მინდა სიხარულით თქვათ და აღნიშნო ისიც, რომ აი ამ რამოდენიმე ბოლო წლების განმავლობაში შევძლებთ ჩვენ მათ მოსულები, ჩვენი გუნდი საკმაოდ კარგი პროგრამებს ახორციელებს შიშონ პირებთან დაკავშირებით. რას გულისხმობთ? იყო, როდესაც მათ ამ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მათთან შეხვედრები განხორციელდეს, მათ დავეხმაროთ, ამ დახმარებასთან ერთად ხელი შეუწყოთ მათ ადაპტირებას საზოგადოებაში, მათთან ერთად მივიდეთ ადგილზე და იმ ოჯახებთან მიმართებაში უკვე საკმაოდ ბევრი ადამიანი, რომელსაც თავის დროზე ვთქვათ, შეიძლება ითქვას უცნობი იყო იმ ოჯახებში შიშონპირების ან არსებობა, ან რამე, დღეს უკვე მათთან უკვე ჩვენი ცნობიერების ამაღლების კუთხითაც დახმარებითაც და ჩვენი სოციალური ქალაქში ქონდა რამდენიმე კურიოზული შემთხვევა. ერთი იყო, როდესაც გარე განათების ბოძი დააყენეს პანდუსის შუაში, ჩვენ შემდგომ მივიღეთ განმარტება მერიისგან, რომ ეს პანდუსი არის იყო შესაბამისი, ესე ვთქვათ, პირობებით გაკეთებული, თუმცა მითითების დროს ალბათ შესაძლებელი იყო, თუ მიუთითეთ დაუშვათ იმ ადამიანს, ანუ იმ ინდმეწარმეს, ვინც ეს გააკეთა, რომ მოეშალა პანდუსი, ალბათ იმისი მითითებაც არ იქნებოდა ცუდი, რომ გეთქვათ როგორ გაეკეთებინა. ანუ თუმცა ეს პროექტი ჩაიბარა მერიამ, ანუ პანდუსის შუაში გარე განათების ბოძით. გარდა ამისა კიდევ ერთი, რაც შემიძლია ვთქვა ამ შემთხვევაში სამხრეთის კარიბჭის მიმართაც, ანუ ჩვენს მიმართაც საყვედური, წლების განმავლობაში ახალციხის ციხეზე საპირფარეშო არსებობდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის ისეთი, რომ რეალურად შიგნით ვერ შევიდოდა ეტლით მოსარგებლი ადამიანი და მას შემდეგ რაც სტატია დაიწერა აქ შეცვალეს კარი და ეხლა უკვე ლაპარაკია იმაზე, რომ ამ ესე ვთქვათ საპირფარეშომდე მისასვლელიც მოეწყოს. ბევრი რაღაცა ურთიერთგამომრიცხავია, ესე ვთქვათ, და რაღაცა გეუბნებით იმას, რომ უთიერთ გამომრიცხავებს არა. ეგ არის რეალურად ფაქტობრივად ეს ეხლა მიდის გადაწყობა, აი სწორედ ადაპტირება. ჩვენ გვაქვს უკვე მითხარ, რომ ერთი პროექტი ეხლა თვითონ აგერ ჩვენს ადმინისტრაციულ საკრებულო, სადაც არის განთავსებული და სამხარეო ადმინისტრაცია, მან უკვე პროექტის მიმდინარეობს უკვე საპროექტო სამუშაოები, მან მოეწყობა ადაპტირებული შესასვლელი და ასევე მოეწყობა ტუალეტი შიშონ პირებისათვის. ეს ამიტომ ეს 2019 წელში განხორციელდება ამ კუთხით და მე როგორც ნახავთ იმის მიხედვით უკვე დავნახავთ. ეხა ერთ შეკითხვასაც დავსვამ ამ მიმართულებით. შენობებიც არა ადაპტირებულია თვითმართველობის, ეს არ არის თქვენი აშენებული, ეს ვიცით ბუნებრივია, მაგრამ ეხა წარმოიდგინეთ, რომ ამ შენობებთან მიმართებაში, როდესაც მოხდა ამასი, ამ პერიოდში არ იყო გათვალისწინებული ყველა შენობასთან მიმართებაში, ეხა როდესაც უკვე გაკეთდება რაღაცა, ხო? რა თქმა უნდა, უკაცრავად მოხდება შესაძლებლობის ფარგლებში ზოგიერთი შენობა, რომელსაც აუცილებლად ისეთი მისაღები, რომ შეუძლებელია ბუნებრივია თავიდან, როდესაც შენდება შენობა, რომ მარტივია, ის გარეშე შეუძლებელია, სადაც ადგილიც არ აქვს, რომ ის ლიფტი მიაშენო, ხო?
ამ შემთხვევაში თქვა იგივე იმასთან ოფიცერმა როგორც გააკეთა მას ქონდა საშუალება თალკი გამოუტანეს იმ შენობასთან მიმართებაში და ეხმარნენ დონორი ორგანიზაციები და მოხდა თქვა ადაპტირება ამ კუთხით და არის რაღაცები რომელიც მიხედვითაც შესაძლებლობა აუცილებლად სადაც არის შესაძლებლობა ჩვენ ყველა ახალ პროექტთან მიმართებაში იქნება მაქსიმალურად გათვალისწინებული. სასმელი წყალი ეს არის ერთ-ერთი საკითხი რომელიც ეტაპობრივად გვარდება სოფლებში თუმცა ჯერ მაინც ბევრ სოფელში დგას ამისი პრობლემა ერთ-ერთი ამისი მაგალითი ჩვენ შემთხვევაში ეს იყო აწყურში წყლის პრობლემა აქ 2013 წლის შემდეგ ანუ მას შემდგომ რაც ქართული ოცნების თვითმართველობა მოვიდა ადგილობრივი ხელისუფლების სათავეში საკმაოდ დიდი რაოდენობით ანხა დაიხარჯა თუმცა ჯერ ისევ რჩება პრობლემა და ქვეწარმავლებიც კი მოყვება წყალსო ადგილობრივებმა გითხეს გასულთვებში ბუნებრივია ჩვენ მე არ საუბრობ ახლა დავუშვათ გუშინ ჩაწერილი ინტერვიუსთან დაკავშირებით უბრალოდ რომ გითხრათ რა იგეგმება აწყურში და 2019 წელს თუ მოგვარდება წყლის პრობლემა ბატონო ზოგადად ამ ინფრასტრუქტურას მიმართებაში მეცი რომ წყლები უკვე საკმარისი რაოდენობით არის მოყვანილი იქ არის უკვე შიდა ქსელი არის გასაკეთებელი უკვე ისა იმასთან მიმართებაში ის წყლის დებეტები რაც საჭირო ამისთვის უკვე ჩვენ მოვიყვანეთ ჩვენი პროექტების განხორციელების შედეგად და სამომავლოდ მას შიდა ქსელის გასაკეთებელია რომელიც ხედავს უკვე მოსახლეობას ექნება ამ ხრივ რამდენი სოფელია ისეთი სადაც წყლის პრობლემა უნდა მოვარდეს კიდევ ანუ ყველაზე მწვავე ძალას ეს საკითხი ეს არის საერთოდ ყველას მოგესალმებით ეს არის მუგარეთი ეს არის გიორგი წმინას კიდევ რა საშუალებები გაქვს მუგარეთს რომელსაც საერთოდ არ აქვს თქვა საიდან შეიძლება რომ მოიყვანოთ ამ შემთხვევაში ისიც ჩვენ რომ დავიწყეთ უკვე წინუბანში პროექტი რობერტს გამავალია ეს ხოსს რეგიონული განვითარების სამინისტროს დაფინანსებით და რა თქმა უნდა მუნიციპალიტეტის თანადაფინანსებით რომელსაც ხუთი სოფლის ფაქტიურად რეაბილიტაციის წლის მომარაგების საკითხი უნდა განახორციელოს და აი ამის დასრულების შემდეგ ბევრი რამდენიმე სოფლისათვის ფაქტიურად წყლის საკითხი უნდა შეგვიძლია ვთქვა რომ 2019 წლის ბოლოსთვის უკვე თითქმის ყველა სოფელში სასმელი წყალი დაქსელილი თუ არა მიყვანილი მაინც იქნება ბატონო გურამ შეგვიძლია ვთქვა ცალკე საკითხი ხა თავი არის რომ სოფლამდე წყალი მივიდეს წყალი ზოგს საათებით აქვს ზოგს არ აქვს რომ წყალი კონდეს დებეტი იყოს რომელიც საშუალებას მისცემს რომ ადამიანმა სასმელი წყალი სუფთა წყალი მიიღოს თორე ის რა ტექნიკური წყალია ამაზე არ ლაპარაკი დიახ რო მიიღოს უკვე წყაროებიდან ან კიდევ ისეთი ფილტრაციით მიიღოს რომელსაც თანამედროვე ტექნოლოგიები იქნება ჩართული და მიიღოს სუფთა წყალს. აი ეს არის ჩვენი მიზანი და ჩვენ ვეცდებით ამ კუთხით არის მუშაობა, თქვით რომ არის უკვე დაწყებული არის და გარდამავალი და 2019 უნდა დასრულდეს ეს პროექტი და შემდეგში უკვე მოხდება შიდა უკვე ქსელის მოწესრიგება ამ სოფლებში, რაც საბოლოო ჯამში გვინდა რომ ჩვენი აი ამ ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში მაქსიმალურად შევეცადოთ რომ ყველა სოფელს კონდეს სასმელი წყალი. ბატონო გრამ, წინა საარჩევნო პერიოდში, როდესაც ამჟამად უკვე ჩვენი პრეზიდენტი ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი იყო სამცხე-ჯავახეთში და მათ შორის ახალციხეშიც, თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში აქცენტს აკეთებდა რელიგიურ ტურიზმთან დაკავშირებით. ძალიან საინტერესოა თვითმართველობები რას ფიქრობენ ამ საკითხზე, ანუ რელიგიური ტურიზმის განვითარების თვალსაზრისით, ანუ თუ გაქვთ თქვენს გარკვეული გეგმები და რამდენად არის ან შეიძლება იყოს ეს პრიორიტეტი თვითმართველობისთვის. მე და ვისარგებლ კიდევ ერთხელ შემთხვევით და საერთოდ საქართველოს მეულოცო ქალი პრეზიდენტის არჩევა. ეს ალბათ იყო პირველი შემთხვევა და ეს არის მხოლოდ ევროპაში რამოდენიმე სახელმწიფოში იყო ასე თქვა. თუმცა ევროპამ საკმაოდ კაცრი შეფასებები და ხისტი შეფასებები მიიღეთ ამ არჩევნებთან დაკავშირებით საერთაშორისო ორგანიზაციებიდან, რაც ძალიან არასაცია მომდო ბუნებრივია და არ არის სასარგებლო ქვეყნისთვის საერთაშორისო ასპარესზე. პირიქით მე ვთქვი, რომ ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია მიიღო ეს დადებითად ამ ეს პროცესი და ეს არის გამარჯვება პირველ რიგში ქართული ხალხის, იმიტომ რომ მენტალობაში რომ შეიძლება საქართველოს ქვეყანას ყავდეს ქალი პრეზიდენტი. როგორ ფიქრობთ, ეს ქალი პრეზიდენტი რომ ყოლოდა კანდიდატი ოპოზიციურ პარტიებს გამოიმარჯვებდა, არ არის ამ შემთხვევაში ის იმისი ლომისტული არ მიუძღვის იმას, რომ მისი მხარდამჭერი იყო ქართული ოცნება, ანუ მართველი პარტია, ბატონო. გამოიმარჯვა თავის რეალურად. მოიგო ეს ბრძოლა, უპირატესობა მიანიჭეს
ქალბატონ სალომეს და დღეს ეს არის ჩვენი საქართველოს პრეზიდენტი. საარჩევნო გარემო, რომელსაც მიხედვით, თანაბარ პირობებში იყო ყველა ამ შემთხვევაში და ყველას ჰქონდა შესაძლებლობა, მე გამოეხატა დამოუკიდებლად ის თავისი აზრი. დიახ, ჩვენს მუნიციპალიტეტში, მათ შორის ახალციხეშიც და სამცხე-ჯავახეთში ძალიან ბევრ უბანზე დაფიქსირდა, მაგალითად კენჭისყრის დღეს, როდესაც ამომრჩევლები გამოდიოდნენ გაშლილი ბიულეტენით და ცდილობდნენ, რომ თავიანთი გადაწყვეტილება ეჩვენებინათ მოქალაქეებს. თუმცა თქვენ არ ბრძანდებით საარჩევნო ადმინისტრაციის წარმომადგენელი რელიგიური ტურიზმის საკითხს რომ დავუბრუნდეთ, ბატონო გურამ, რამდენად შეიძლება რომ იყოს ეს პრიორიტეტი ადგილობრივი თვითმმართველობისთვის? ახლა საერთოდ ტურიზმი ისიც რომ ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი არის ახალციხისათვის და აი ამ მიმართულებით ტურიზმი, იმიტომ რომ ყოველწლიურად იზრდება შემოდინება ტურისტებისა, ეს და უკვე ჩანს ამ გაზრდილმაჩვენებელთა მიმართებაში, რა თქმა უნდა სარგებლობს უკვე მოსახლეობის საკმაოდ დიდი რაოდენობა, დიდი წილი და აქედან გამომდინარე ჩვენ მდინარეობს სწორედ სტრატეგიის განახლება ტურიზმთან დაკავშირებით, რომელიც საშუალებას მისცემს კიდევ უფრო მეტი ტურიზმი მოვიზიდოთ, მეტი ტურისტი, ტურიზმი კი მეტი ბუდიში ტურისტი მოვიწვიოთ ჩვენთან ქალაქში და არა მარტო ქალაქში. ჩვენი მთავარი მიზანი ამ შემთხვევაში არის, რომ მოსულმა ტურისტმა რაც შეიძლება მეტი დრო დაყოს ჩვენთან. რაკეთდება ამისთვის, ბატონო გურამ? რა გეგმავთ უნდა მომავალ წელს ამისთვის? საუბრობთ უკვე გეგმავთ იმის მიხედვით, რომ მარტო საფარასთან მიმართებაში რომ ადის იქ ძალიან კარგად არის მოწესრიგებული და ძალიან დიდი რაოდენობით ხიზარდა ამ გზის მოწყობა, ასევე ურავლის ხეობაში გეგმავთ უკვე აგარის მონასტრებამდე მისასვლელ გზასკოლის მოწყობას, რომელიც უკვე საკმაოდ დაიწყება უკვე, ალბათ ახლა დაიწყება 2019 წლის დასაწყისში და ეს უკვე სამშენებლო სამუშაოები უკვე სამუშაოები დაიწყება, საპროექტო უკვე დასრულებული დაიწყება სამშენებლო სამუშაოები და ეს ლამაზი ხეობა, რომელიც ერთ-ერთი გამორჩეული ხეობაა, მე შეიძლება ითქვას საქართველოში უამრავი კარგი ეს არის, მაგრამ როლის ხეობას თავისი ხიბლი, თავისი სილამაზე, რომ ყველა ჩამოსულმა ადამიანმა დაინახოს და მისცეს მას საშუალება, თუნდაც აქ გასვლითი ღონისძიებები მოაწყოს, იქ შეიძლება უკვე იმ მთაში ტყესთან მიმართებაში აი ამ ჩამოსულმა ჩვენმა მოსულმა ტურისტებმა რამოდენიმე ღამე გაათენონ უკვე მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე. დიახ, თქვენ ფიქრობთ, რომ ტურიზმის მიმართულებით გნებავთ ეს რელიგიური ტურიზმი, გნებავთ ზოგადად ტურიზმი? ზოგადად ტურიზმის მიმართებაში ჩვენი დამოკიდებულება არის, რომ მაქსიმალურად კეთილმოწყობა და ის აუცილებელი უკვე გზებთან მიმართებაში თქვენ უკვე ყველასთვის ცნობილია, რომ ფაქტიურად მოწესრიგებული გვაქვს, უკვე რაღაც ნაწილი არის, იმასაც ვაწესრიგებთ, იმიტომ რომ გადაადგილების პრობლემა არ იყოს. იქიდან გამომდინარე გარკულწად ხელს უწყობთ ცნობიერების ამაღლებას, უშვებთ სპეციალურ ამისთვის სპეციალურ ბუკლეტებსაც ვამზადებთ. ჩართული არის ტურიზმის ეროვნული სააგენტო, მასაც აქვს წარმომადგენლობა ციხესიმაგრე ტერიტორიაზე, სადაც ერთობლივად გეგმავთ ამ სააგენტოებთან ურთიერთობას, რომელიც საშუალებას მოგვწევს, რაც შეიძლება მეტი და მეტი ადამიანმა ნახოს ჩვენი ლამაზი მხარე, ამ მხარესთან ნახოს და ჩვენი ქალაქი დაათვალიეროს, დატკბეს აქ, მიიღოს ის სიამოვნება და სურვილი გაუჩნდეს კიდევ, რომ შემდეგში უკვე განმეორებით ესტუმროს. აი ეს არის ჩვენი, ვთქვათ, ინფრასტრუქტურის კითხვით მოწესრიგება კუთხით, რომ მას არავითარი პრობლემები არ შეექმნას, აი ჩვენთანაც. რა არის 2019 წელში ახალციხის მერიის მთავარი გამოწვევა, რა შეგიძლიათ ვთქვათ? ახალციხის მერის მთავარი გამოწვევა არის 2019 წელს კიდევ ასეთი მთავარი პრიორიტეტი კვლავ რჩება, ინფრასტრუქტურა. დიახ, რა შეგიძლიათ გამოყოთ ინფრასტრუქტურაში? გზა, წყალი, ანუ სარწყავი წყალი ნაწილი იქნება გზებზე, ისევ და ამ შემთხვევაში უკვე ქალაქის ცენტრალური ქუჩების მოწესრიგება, ტროტუარების მოწესრიგება, ფასადების, რაც მთავარია, ფასადების, სახურავების და შენობა ნაგებობების მთლიანად უკვე ვიწყებ, პროექტები გვაქვს შეძენილი. რამდენად მოწესრიგება სადარბაზოები? აი ესე ძალიან სადარბაზოებთან მან მინდა ნადლობთ რომ შემახსენა, მე მინდა ხაზი გაუსვა, რომ ჩვენ სწორედაც შეძენილი გვაქვს მთლიანად ყველა, რომელიც დარჩენილია, რომელიც შენობებსაც არ აქვთ გამოცული სახურავები, მათი სახურავები შეცვლა და ასევე ყველა დარჩენილი შენობების მთლიანად რეაბილიტაცია. მთლიანად რეაბილიტაცია ნიშნავს
რომ მოწესრიგდება სადარბაზოებიც, მოწესრიგდება. ანუ არა მარტო ფასადურად შეიძლება, არამედ გამაგრდება თლიანობაში, შეიძლება სახურავი შეიძლება, ფასადიც მოწესრიგდება, შიდა ინტერიერი მოწესრიგდება სადარბაზოებისა, გამოიცვლება ეს ფანერი, მაგრამ ეს მოხდება ეტაპობრივად. ეს საკმაოდ ბევრია, დიდი რაოდენობა, სადღაც 38-40 კორპუსზე მეტია მხოლოდ ახალციხეში ამ ტიპისა და საკმაოდ ვალეს შენებებთან დაკავშირებით რა იგეგმება ბატონო გურამ დაბანდებებს მოითხოვს. აი ვალეს ავარიული შენობებია, იცით თქვენ ამის შესახებ, ჩვენც არაერთი მასალა მიგვიწვია წლების განმავლობაში. აი ვალეს შენობებთან მიმართებაშიც ასევე ეტაპობრივად მათ შეძენაც მოხდება და იგივე პროცესები გაგრძელდება, რაც ქალაქში, რომ ამას 2019 წლის ბოლოს უკვე მოსახლეობა დაინახავს თავიანთი უკვე კეთილმოწყობა, როდესაც დასრულდება და თვითონვე იგრძნობენ აი ამ ჩვენი იმ პროექტების განხორციელების შემდეგ. ეს იქნება შევაინცა და ბოლოს თავის კარებით, თავისი ჩამკეტით იქნება ეს და განათებებით, იმისთვის რომ იმწრო სადარბაზო იყოს, სადარბაზოს ქალაქი, ქალაქს და მარტო რაღაცა ნაწილი არა, ეს იყოს მთლიანობაში, როდესაც იგივე განსაკუთრებით შევეცდებით, რომ ის ძველი, ასე გვინდა უფრო სწორედ, რომ ეს სიძველეები, რომელიც არის და დავიწყებთ მერე თანთანობით ამ სიძველებსთან, სადაც შეუნარჩუნოთ შესაძლებლობის ფარგლებს სიძველე, რომელსაც ტურისტები შეძლებენ, რომ მათ ისიამოვნონ. აი ეს არის ყველაზე დიდი გამოწვევა 2019 წელში, როდესაც დავინახავთ და დავიწყებთ. წარმატებებს გისურვებთ, იმედია 2019 წლის ბოლოს ახალციხე იქნება უფრო მეტად ლამაზი და უფრო უკეთ იქნება ინფრასტრუქტურა მოწყობილი, როგორც ქალაქში, ასევე სოფლებში. გულწრფელად წარმატებებს გისურვებთ, ვისურვებ ასევე უფრო გაზრდილ ბიუჯეტს მომავალი წლის ბოლოს, როდესაც 2020 წლის ბიუჯეტზე ვისაუბრებთ და გისურვებთ წარმატებებს. ბატონო გურამ, მე ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობდით ახალციხის მერის მოადგილესთან, გურამ ელიქიძესთან ერთად. ჩვენ შევაჯამეთ 2018 წელი ახალციხის მერიისთვის როგორი იყო და ასევე ვისაუბრეთ 2019 წლისთვის დაგეგმილი პროექტების შესახებ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნახვამდის.